გამომტევით სტუმრებო, იჩქარეთ. ვერ ვიჯერებ, რომ ნამდვილ სანტას შევხვდით და ახალ წლამდე საჩუქრებს დაგვირიგებს. მოიცადე, ალისა, ეს ყველაფერი ტყუილია. ნუ სულელობ, თოვლის ბებო არასდროს იტყუება. აი ბავშვებო, საჩუქრები ამ ნაძვის ხის ქვეშ არის. მიდით აიღეთ. ეს რა უჩვეულო ნაძვის ხეა? ესეთი ოთხკუთხედი ნაძვის ხე თანაც ღობეებით? წავედით ვნახოთ. აქ მთელი შეკვრა სათამაშოებია. მგონი ცარიელია. ჰეი, რა არის ეს ნაგავი? სად არის საჩუქრები? როგორც ჩანს, ეს არ არის ნამდვილი თოვლის ბაბუ. ეს ნაძვის ხე კი არა, გალიაა. თქვენ ჩემს თამაშში მოხვდით. აქედან წასვლის ერთადერთი გზა გამოწვევაში მონაწილეობის მიღებაა. ასე მარტივად როგორ გამოგვიჭირე? ოუნო, ვიცით რომ შენ ხარ, მოიხსენი ნიღაბი. ხო, ეს სულელური ნიღაბი ვერ გიშველის. ჩვენ გავალთ აქედან და შენი საქმე წასული იქნება. შეცდით, მე თქვენი ჯამბაზი კი არა, კალმარის თამაშის წამყვანი ვარ. ჩვენ არ მივიღებთ მონაწილეობას შენს გამოწვევაში. თუ არ სიტყვით, მომავალ ახალ წლამდე აქ იჯდებით. მთელი წელი ეს ნამდვილად არ გვაწყობს. რამდენი გამოწვევა უნდა შევასრულოთ აქედან გასასვლელად? როდესაც ამ დაფაზე 10 სტიკერი იქნება, შემდეგ გაგიშვებთ აქედან. ანუ გუნდურად ვითამაშებთ, არა? გამარჯვების შემთხვევაში მხოლოდ აქედან გაგვიშვებთ? არა, თქვენ ასევე მიიღებთ 1,000,000 დოლარს, რომელიც აი ამ ყულაბაში იმალება. არ მგონია რომ მან 1,000,000 დოლარი დაეტიოს. იქნებ იქ უბრალოდ საბანკო ბარათია. მზად ხართ თამაშის დასაწყებად? დიახ, მიდით, პირველი გამოწვევა. თქვენი პირველი ამოცანაა მიიღოთ საჩუქრები, ჩადოთ ჩანთებში და გადმოაგდოთ ამ ხაზს აქეთ. და რომელი საჩუქრები უნდა გადმოვყაროთ? საჩუქრები, რომლებსაც ამოიღებთ. თუ საკმარისად შორს გადააგდებთ, შეგიძლიათ თქვენთვის შეინახოთ ეს საჩუქრები. ვაუ, რა ლამაზი სამკაულია, გაგიმართლა. ახლა ჩემი ჯერია. ვაუ, შენ აიფონი მოგიწია. ყოველად გიხარიათ, გადააგდებთ და ის გატყდება. ო, არა, მაშინ არ გადავაგდებ. ჩვენ უნდა შევასრულოთ დავალებები, ამიტომ უნდა გადავაგდოთ. ჩაალაგეთ საჩუქრები წინდებში და დავიწყოთ გამოწვევა. ურა, გამომივიდა. გილოცავ, შეგიძლია შეინახო ეს სამკაული შენთვის. ახლა შენი ჯერია, ალისა. ამას ვერ გავაკეთებ, ტელეფონს ვერ გავტეხავ. თუ არ სიტყვი, გამოწვევა არ ჩაითვლება. მაგრამ მე ხომ გადმოვაგდე. თუ ერთი მონაწილე უარს იტყვის, მაშინ ორივე წააგებთ. რა სულელური წესებია? ტელეფონის დატოვება გინდა არა? მაშინ გადმოაგდე. გატეხილი არ მჭირდება. მიდი ალისა, გადააგდე. არა. ამ შემთხვევაში გამოწვევა ჩაიშლება და ამელკას საჩუქრის დაბრუნება მოუწევს. მოიცადე. ეს ტელეფონი მე დამრჩა. მოიცადე, დამბრუნე. გითხარი გამოწვევა ჩაიშლება თქო. საჩუქარს ვერ მიიღებ. ხომ გითხარი, უნდა გადაგეგდო. მოდი რამე ახალი ჩელენჯი ვითამაშოთ, ისევ სათამაშოებით. თქვენი შემდეგი დავალებაა ხელოვნური თოვლისგან ფიფქის გაკეთება. მხოლოდ ერთი წუთი გაქვთ. რომელმა გავაკეთოთ ფიფქი? ამჯერად გუნდურად მუშაობთ. მოდი ერთად გავაკეთოთ. მოდი. 30 წამი დაგრჩათ. 10, 9, 8, 7, 6, 5, 4, 3, 2. დავასრულეთ. ცუდი არა, ერთი სტიკერი თქვენ. შემდეგი დავალება ერთი სული მაქვს აქედან როდის გავალ? დავალება უნდა მოგიმზადოთ. აქ დამელოდეთ. სხვა არჩევანი გვაქვს? სანამ წამყვანი გასულია, შეგვიძლია გავიქცეთ. როგორ? ჩანთაში ხერხია. ცადოთ და ღობე გავჭრათ. კარგი. ეს მუყაოსია, ამით ვერაფერს გავჭრით. შეხედე, აქ ჯადოსნური ჯოხია. ჰარი პოტერიდან შელოცვა მახსოვს. ეგ ჯოხი გატეხავს და გაგვათავისუფლებს? ხო, ამას ქვია ალოჰომორა. არაფერი მომხდარა, ყალბია. ვნახოთ კიდევ რა დევს ჩანთაში. კარგი. შეხედე, აქ მობილური ტელეფონია. გადავრჩებით, მოდი პოლიციაში დავრეკოთ. გამარჯობა, დახმარება გვჭირდება. თოვლის ბაბუამ გალიაში გამოგვკეთა და კალმარის თამაშის თამაშს გვაიძულებს. კარგი, ჩვენ უკვე თქვენთან მოვდივართ. ეს რა, მას ველაპარაკები? მე ვთქვი, რომ პოლიციაში დაგერეკა. ჩემი რა ბრალია, ტელეფონია ასეთი. მართალია, ამ ტელეფონით მხოლოდ ჩემთან ირეკება. ხმა ეგრევე როგორ ვერ მივხვდი? ვერ გამექცევით, ჩემი გამოწვევის გარდა ამ კარს ვერაფერი გაგიხსნით. მაშინ უფრო სწრაფად ვითამაშოთ, მალე გვინდა სახლში წასვლა. იცით რა არის მომავალი წლის სიმბოლო? ალბათ კურდღელი. თუ გოჭი, იქნებ დრაკონი. მომავალი წლის სიმბოლო ვეფხვია, სწორედ ეს უნდა დახატოთ და შეგიძლიათ ჩემი დაფა გამოიყენოთ. და სტიკერები? ჯერჯერობით მასზე რამდენიმე სტიკერია. მოდი ერთად უფრო სწრაფად დავხატავთ. ორი წუთი გაქვთ ვეფხვის დასახატად. თუ ის ლამაზი იქნება, სტიკერს მიიღებთ. და ქულას ვინ დაგვიწერს? ალბათ წამყვანი, ეს ხო მისი გამოწვევაა. დრო წავიდა, დაიწყეთ. თავს დავხატავ. მეტანს. არც კი ვიცი ეს რა არის. დრო ამოიწურა, მაჩვენეთ ნახატი. მოიცადე, კიდევ რამდენიმე შტრიხი დაგვრჩა. მაჩვენეთ, თორე გამოწვევა არ ჩაითვლება. არც ისე ლამაზი ვეფხვია, მაგრამ ორ წუთში უკეთეს ვერ დახატავ. ხო, ცუდი არაა. კარგია, მომწონს, დავალება შესრულებულია. თქვენ მიიღებთ კიდევ ერთ სტიკერს. ორი სტიკერი გვაქვს, ცუდი არ არის. ხო, იმედი მაქვს, უფრო სწრაფად მოვაგროვებთ შემდეგში სტიკერებს. ჩვენ მხოლოდ 10 გვჭირდება, ეს არც ისე ბევრია. წამყვანო, მზად ვართ შემდეგი გამოწვევისთვის? ამ გამოწვევაში თქვენ ამ სტაფილოს დაამაგრებთ თოვლის ბაბუას მხოლოდ დახუჭული თვალებით. და ეს როგორ? ანუ სტაფილო ზუსტად ცენტრში უნდა დავამაგროთ? და ვინ შეასრულებს ამ დავალებას? ის შეასრულებს, ვისაც შოკოლადის კანფეტი მოუწევს. ამას მე ვირჩევ. მე ამას. მე მივიღე შოკოლადი, იმედია მოვახერხებ. და ამელკამ რა უნდა გააკეთოს? მან უნდა მოგცეს მინიშნებები თუ როგორ დაამაგროს სტაფილო. დავიწყეთ. ცოტა მაღლა, მაღლა, ეხლა მარცხნივ. არა, აქეთ. კიდევ მარცხნივ. აი მანდ. მზადაა. ცუდი არ არის. თქვენ მიიღებთ სტიკერი. შემდეგი დავალება რთული იქნება, ამიტომ თქვენ გამარჯვებისთვის სამ სტიკერს მიიღებთ. უნდა გავიმარჯვო და შევასრულებ ამ გამოწვევას. წინდების გამოწვევა ჩავშალე, ამიტომ ამას მე გავაკეთებ. და რა არის ჩვენი დავალება? თქვენ ამ ყუთიდან ყველა ბურთი უნდა გადმოაგდოთ, მაგრამ თუ ერთი მაინც დარჩება, თქვენ ვერ მიიღებთ ვერც ერთ სტიკერს. უნდა შევეცადოთ, ბევრი სტიკერი არ გვაქვს. დრო ჩაირტოთ, დაიწყეთ. ბევრი დრო აღარ რჩება. გაჩერდით. ეხლავე შევამოწმებ. გამომივიდა, ყველა ბურთი გადმოვაგდე. ნუ ჩქარობ, უნდა შევამოწმო. შეხედე, კიდევ სამი დარჩენილა. შეუძლებელია, დარწმუნებული ვიყავი, რომ ყველა გადმოვყარე. თავად გაჭედა ეს ბურთები, დავინახე. არ არის სიმართლე, დავალება ვერ შეასრულეთ, ამიტომ ერთ სტიკერს მოხსნი. ბოდიში არ გამომივიდა. არა უშავს, მაინც ყოჩაღი ხარ. ჩემს გამო მხოლოდ პრობლემებია. ნუ დარდობ, ახალ დავალებას შევასრულებ. იცოდით, რომ ახალი წლის ღამეს შეგიძლიათ თოვლის ბაბუას წერილი მისწეროთ. მე დავწერე წერილი. მეც დავუწერე და მობილური ტელეფონი ვთხოვე. რამდენიმე წერილი მეც დავწერე. ეს რამხელა სიაა, ამდენი საჩუქრის მიღება გინდა? ხო, და თქვენ უნდა დამეხმაროთ მათ გაგზავნაში. როგორ, ჩვენ ხო პოსტალიონები არ ვართ? ყველა ამ წერილს ბეჭედი უნდა დაარტყათ. მხოლოდ ერთი წუთი გაქვთ ამისთვის და ერთ სტიკერს მიიღებთ. მხოლოდ ერთი სტიკერი ამდენი ქაღალდისთვის? კარგი. მხოლოდ ერთი, ორნი ვართ. ორი შტამპი მოგვეცით, რათა უფრო მარტივად გავუმკლავდეთ. მეტი არ მაქვს, ერთი წუთი გაქვთ. დაიწყეთ. მოიცადე, ეს სანტას წერილები არ არის. მართალი ხარ, ეს არის მოწვევა კალმარის თამაშებზე. მონაწილეების მოტყუება გინდა? მე მათ უბრალოდ გალიანში არ ვათავსებ, მე მათ შანსს ვაძლევ მილიონი მოიგონ. რატომ ფერ მკრთალდება ყოველ ჯერზე? ბეჭედი? სწრაფად შრება. შეგიძლიათ ჩაისუნთქოთ თბილი ჰაერი და ორ თქლით გამოიყენოთ. დრო ამოიწურა. ვნახოთ რა გამოგივიდათ. ასე ცოტა? მე ბევრი საჩუქარი მჭირდება, რაც ნიშნავს ბევრ წერილს. თუ არ მოგწონს, შენ თვითონ დაარტყი ბეჭედი. საკმარისად ვერ დამეხმარეთ, ამიტომ სტიკერს ვერ მიიღებთ. ნახევარი სტიკერი მაინც მოგვეცი, ან წამახალისებელი პრიზი. მაგალითად, შოკოლადის ყუთი. კარგი, თითოეული თქვენგანი მიიღებს პრიზს. და რა არის ის? ეს სიურპრიზია, გამოწვევის აზრიც ამაშია. მთავარია არ წავაგებ, ესეც კარგია. ამ ღილაკით დავიწყებ. აი თქვენი საჩუქარიც. ეს უბრალოდ სტიკერია, არ გაგვიმართლა. ეს სტიკერი თავისუფლებამდე და მილიონ დოლარამდე მიგიყვანთ. სულ დამავიწყდა, რა მაგარი პრიზია. ამ სტიკერს დანარჩენ სტიკერებს მიუმატებ. თქვენ ძალიან ახლოს ხართ გამარჯვებასთან. ახლა ჩემი ჯერია. აი შენი საჩუქარიც. ფუ, ძველი წინდა. თა ყარს კიდეც. არ გაგიმართლა. დღეს უიღბლო დღე მაქვს, ვერც გამოწვევა შევასრულე, ვერც საჩუქარი მივიღე. თუ საჩუქარი გინდა, შემიძლია გაჭუქო. ეს რა, კინოს ბილეთია? უფრო მეტიც, ეს მოგზაურობაა თოვლის ბაბუასთან ერთად. პირვებს გაასეირნებ და უამრავ ნაყინს შეჩამ. მაგარია, ასეთ საჩუქარს ყოველთვის ვოცნებობდი, მომეცი. ასე მალე ვერ მიიღებ, ჩემი დამხმარე უნდა გახდე. შენი ასისტენტი? გალიიდან გამოგიყვან და ნიღაბს მოგცემ. გამოწვევებში და ამოცანებში დამეხმარები. თანახმა ვარ, ყოველთვის ვოცნებობდი სანტა კლაუსის მონახულებაზე. ეს ტყუილია. თოვლის ბაბუ თავის ირმებს არავის ატანს. გამოდი გალიიდან, სახურო მოემზადე შემდეგი გამოწვევისთვის. გისმენ, მბრძანებელო. იმედია ალისას გარეშეც გამოვალ აქედან. ყველაფერი მზადაა, უფროსო. შემდეგ გამოწვევაში შენ უნდა მოემზადო ლანჩი შენთვის. მადლობა, მაგრამ არ მშია. შენ გჭირდება ძალები, რათა გამოწვევა გააგრძელო. მზად ვარ. ტოსტი ისე უნდა მოისროლო, რომ ბუმალზე მოხვდეს და შეიცვას. შეეცადე მშიერი არ დარჩე. მადლობა, მაგრამ შენი მზრუნველობა არ მჭირდება. მე ამას ხოლმე ორივესთვის ვაკეთებ. სანამ აქ ვარ, შემიძლია მოვიფიქრო კარი როგორ გავაღო. მაშინ იპოვე გზა და გამომიშვი. მაშინ დაგიჯერებ. შევეცდები. დაიწყე გამოწვევა. ერთი შესრულებულია. ყველა ტოსტი გათავდა. იქნებ რამდენიმე ტოსტი მაინც დარჩა. ამ ტოსტებით თქვენ ორ სტიკერს მიიღებთ. ეხლა, როდესაც ტოსტი მომზადდება, მათ უნდა დაუმატოთ შიგ თავში და ეს იქნება გამოწვევა. პაკეტი 20 წამში უნდა დააცარიელო და ტოსტზე მთლიანი ჯემი გადმოწურო. აქ ძალიან ბევრია ერთი ტოსტისთვის. მოდი ასე შევჭამ. არა, შენ უნდა შეასრულო გამოწვევა, თორემ ამ სტიკერებს მოხსნი. ის შეასრულებს, ოღონდ ეს არ გააკეთო. მე დავასრულე. სახურო, მიდი შეამოწმე შეფუთვა. მან ბოლო წვეთამდე გამოწურა. შენ მომატყუე, აქ უფრო მეტია დარჩენილი, თუ ასე გააგრძელებ, ისევ გალიაში დაბრუნდები. მაპატიე უფროსო. ეხლა გამოვართვი ეს ბუტერბროდები. მე ხომ ეს ჩემთვის მოვამზადე. თქვენ ვერ შეასრულეთ გამოწვევა, ასე რომ თქვენ ვერ მიიღებთ საკვებს. კარგი ხომ, მურაბა მაინც არ მიყვარს. ახალი გამოწვევა უნდა მოვიფიქრო, აქ დარჩი და თვალი ადევნე. ალისა! ამალკა ნახე რა მაქვს. ყოჩაღ, როგორ მოახერხე? წამყვანი ძალიან უყურადღებოა, გასაღები დაუვარდა და ვერც კი შეამჩნია. მოდი გამათავისუფლე. ერთი წუთით. ახლა კი გავიქცეთ, სწრაფად. მოიცა ეს ყველა ფულით, დაივიწყე პრიზი, მაგის დრო არ გვაქვს. წამყვანი შეიძლება ნებისმიერ დროს დაბრუნდეს. დავივიწყო მილიონი? არა. კარგი, მაშინ ყულაბას მე წამოვიღებ, შენ კი გასასვლელისკენ გაიქეცი. ეი, აქ მხოლოდ მონეტებია, აქ არც მილიონი დოლარი და არც საბანკო ბარათია. როგორ ბედავ პატიმრის გავთავისუფლებას, ამის გამო დაისჯები. ალისა დიდი ხანია წასულია, იმედია უსაფრთხოდ არის. მეგობრის გამო დაბრუნდი, ალისამ შენი ადგილი დაიკავა, რათა გაქცევაში დაგეხმარა. გაუშვი ის, მე შევასრულებ შენს დავალებებს. საკმარისად ვერ შეასრულე, ახლა კი ალისამ უნდა მიიღოს 1000 ლაიქი, რათა გათავისუფლდეს. ეს შეუძლებელია. ანუ მე მთელი ცხოვრება აქ ვიქნები? მაგრამ მე მოგცემ შანსს, რომ მას დაეხმარო. როგორ? ყველაფრისთვის მზად ვარ. ერთი ლაიქი, ერთი სტიკერია. თუ ამ ვიდეოს ექნება 1000 მოწონება, ალისა მიიღებს თავისუფლებას. მაყურებლებო, გაიგეთ, თქვენი დახმარება მჭირდება. დაგვიწერეთ მოწონება და გამოიწერეთ ჩვენი არხი. აქ ნუ დამტოვებთ, სახლში მინდა..